სოფელ ჩორჩანაში საოკუპაციო ხაზთან არსებული ვითარების შესახებ იმშელეს საგარეო საქმეთა სამინისტროში, სადაც დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს შექმნილ ვითარებაზე ინფორმაცია უწყების ხელმძღვანელის მოადგილე მიაწოდა. იზი ბურნაძე იმყოფებოდა საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, ის ესაუბრა შეხვედრის მონაწილეებს, იზი რა განცხადებები გააკეთეს მათ. Танука нахевари саати гагрцелда сагарео сакмета саминистроши дипломатиури корпус цармомадгенлебис сада сагарео сакмета министрис моадгилис шехводра да нахевари саати сакмариси агмочна имистис ром картул мхарэс дипломатебистис миецодабинат информация имис шесахэб ту равитареба ахла хашурис муниципалитетис софел чорчанаши да ис информация имис шесахэб ром окупанти режими сев гаактиурда рогорц шехводридан гамосума дипломатиури корпус цармомадгенлеба ганацхадэс медиастан კომენტარი გააკეთეს თურქეთის ელჩმა და ასევე იტალიის ელჩმა, მათ თქვეს რომ ოკუპაციის შესახებ მათ ზოგადად თუ რა ვითარება ქვეყანაში ინფორმაცია აქვთ, ასევე იციან ოკუპანტი რეჟიმის შესახებ და მათი ქმედებების შესახებ, თუმცა დღეს კიდევ ერთხელ მიიღეს ამის შესახებ ინფორმაცია და მათ ინფორმაციის მიღების მიზანი არის ის რომ გავრცელონ ეს ინფორმაცია საკუთარ ქვეყანაში, ანუ ხელისუფლებს მიეწოდონ ინფორმაცია თუ რა ხდება ამ შემთხვევაში ოკუპირებულ ტერიტორიებზე და უკვე ეს იმისთვის მოხდება რომ შემდგომი რეაგირება მოახდინოს სხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა. ქართული მხარე კი ამბობს რომ ეს შეხვედრა იყო ინფორმაციული ხასიათის, ამის ორგანიზატორი იყო სწორედ საგარეო საქმეთა სამინისტრო, მათ დეტალურად მიაწოდეს უცხოელ კოლეგებს ინფორმაცია თუ რა ხდება ამჟამად სოფელ ჩორჩანასთან და ელოდებიან ისინი საერთაშორისო ორგანიზაციებისა და დიპლომატიური კორპუსის მხარდაჭერას. ამ თვითას დასრულდა შეხვედრა საქართველოს აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსთან. ჩვენ გავმართეთ შეხვედრა და მივაწოდეთ მათ ინფორმაცია ხაშურის რაიონ სოფელ ჩორჩანას მიმდებარე ტერიტორიაზე საოკუპაციო ხაზთან არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. ასევე მოგეხსენებათ დღეს იმართებოდა ინციდენტების პრევენციისა და რეაგირების მექანიზმის შეხვედრა და ამ შეხვედრის განვითარებასთან დაკავშირებით მივაწოდეთ სრულყოფილი ინფორმაცია. ამასთან დაკავშირებით სხვა შესაბამისი უცხო მის განცხადებების გაკეთდა მოგეხსენებათ რომ ეგრეთ წოდებული IPRM-ის შეხვედრები, რომელიც არის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი მექანიზმი ადგილზე ვითარების დეესკალაციისთვის და ერთ-ერთი უნიშნელოვანესი მექანიზმი ზოგადად პროცესის, დღეს მოხდა ჩაიშალა აღნიშნული შეხვედრა წარმოადგენლების საკუთარი რეჟიმის წარმოადგენლების მიერ შეხვედრის ბოლოს დატოვების გამო, რაც ცალსახად მიუღებელია ჩვენი მხრიდან. ჩვენ დიპლომატიურ კორპუსს ასევე გაოცანით ვითარება თუ იმ ადგილზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით მიაწოდეთ ინფორმაცია რომ საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე ხდებოდა საპოლიციო შესაბამისი საგუშაგოების გაძლიერება, რაც ასევე ის რომ ეს არის ცალსახად საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორია, ეს ასევე დადასტურებული ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიერ, რაც მნიშვნელოვანი კომპონენტია და confirmation of what has been already on that's ჩვენ ვისაუბრეთ ეს კონსპირაციულია, რადგან ყველაფერს შესაძლოა ჰქონდეს ზეგავლენა სტაბილურობაზე. სხვადასხვა არხები არსებობს განხილვისთვის და ყველა არსებული არხი გამოყენებული უნდა იყოს შეძლების დაგვარად. ხვალ შეიძლება კიდევ ერთი შეხვედრა გაიმართოს, რათა გარკვეული გზავნილების საერთაშორისო საზოგადოებამდე მივიტანოთ. There will be a comment from the Minister of Foreign Affairs. ჩვენ მხოლოდ საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადების შემდეგ გავაკეთებთ კომენტარს. ჩვენ მივიღეთ საკმაო ინფორმაცია შეხვედრაზე. ჩვენ დაუყოვნებლივ მივაწვით ამ ინფორმაციას ჩვენ სახელმწიფოებს. შემიძლია ვთქვა, რომ ეს შეხვედრა ძირითადად ინფორმაციული ხასიათის იყო. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სოფელ ჩორჩანასთან გამყოფ ხაზთან ოკუპირებულ ტერიტორიაზე ვითარება არის უცვლელი, ანუ სამხედრო ტექნიკა ოკუპირებულ ტერიტორიაზე ისევ შეიმჩნევა. ამის შესახებ კი უკვე ინფორმირებულები არიან დიპლომატები, საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები და ქართული მხარე უკვე მათგან ელოდება, თუ რა რეაგირება ექნებათ მათ საოკუპაციო რეჟიმის ქმედებებს. მადლობა, იზი ბურნაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.